სოფელ სალიბაურში ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობის პირას მცხოვრები მოსახლეობა 10 დღეზე მეტია, რაც მიმდინარე სამუშაოებთან დაკავშირებულ სირთულეებს კარვებში აპროტესტებს. როგორც თავად ყვებიან მშენებლობის დაწყების დღიდან, მათი სახლების მდგომარეობა დამძიმდა, კედლები დაიბზარა და ბზარებიც ყოველდღიურად ფართოვდება. საუბრობენ საავტომობილო გზების დეპარტამენტთან კომუნიკაციის ნაკლებობაზეც. ხოროთ აგერ კორპუსში 12 ოჯახი ცხოვრობთ. აი რაც მაგისტრალის მშენებლობა დაიწყო, მას შემდეგ ვართ მტვერში და სიბინძურეში, გზების მორწყვაც არ იყო და არაფერი, თუ არ ვიყვირებდით და არ შევაწუხებდით, გზებსაც არ გვირწყავდნენ. მას შემდეგ დაიბზარა სახლიც. ბავშვებში ჯანმრთელობა შეერკა. Twersa და სიბინძურის გამო ერთი წლის წინ ბავშვებს დაუდასტურდათ ტყვის შემცველობა ძალიან მაღალი 4.0 არის ნორმა ტყვის შემცველობა და 24.8 დაუდასტურდათ ბავშვებს 3 წელი თქმის ჩემი სახლი იგზარება საცხოვრებლად არანაირი არ გამოდგება და უკვე საშიშროებას წარმოადგენს მიმართე საგზაო დეპარტამენტს მერიას ყველგან სადაც საჭირო იყო არანაირი ყურადღება არ არის ეხლა გადავწყვიტეთ რომ უკანასკნელი გამოსავალი ნაშია რომ გამოდით და გავაჩერეთ გზა. რადგან მე კერძო მესაკუთრება არ მე ხელშეკრულებას გამიფორმებს იმის შესახებ, რომ თუ ზიანი მიადგებოდა ჩემს სახლს, შემოჭრა იქნებოდა ჩემს საკუთარ კერძო მიწაში, იქნებოდა ანაზღაურება. სახლი თუ დაექვემდებარება და გასახლებას უნდა გაესახლებინათ. მივმართავთ ჩვენს მთავრობას, რომ გამოგვასახლონ აქედან. კი იყო შემოთავაზება თავიდან მოვიდნენ დაგველაპარაკენ დაგვაშოშმინეს ალბათ რომ არაფერი არ გვეთქვა და გაგვეძლო ის სიბინძურე და ის ხმაური და ორი კაცი რომ ერთად ვერ დაილაპარაკებდი სახლში დამჭდარიყავი ესენი ყველაფერი ავიტანეთ და 3 წლის შეტანილ განცხადებას რომ შევიტანე და არა ყურადღება არ გამოჩინა ეხლა ჩამოვიდა აგერა 10 დღესთან და მეუბნება ის სპეციალური იგიაო რომ დასამონტაჟებელი სახლზეო და მაგი უნდა დავაყენოთ უთხარი როგორ უნდა გააკეთო რომ აკრო ტრაქტორმა მომშავდა ჩემი სამრიდან ჩაინგრევა უთხარი და სადიყავი 3 წლის წინ სამჯერ შემოვიტანე განცხადება აბსოლუტურად ყველგან რატომ არ მომაქციეს ყურადღება მაინტერესებს რაში მდგომარეობა საქმე ვერ გავიგე იმიდან ჩამოვიდნენ კომისია დაიერეს მოსახლეობა ყველაფერი შეამოწმეს და დაველოდეთ ექსპერტს ექსპერტი მოვიდა ასეთი რომ შესაძლოაო თქვენი ეს დაზიანებებიო შესაძლოა ყოფილიყო მაგისტრალთან დაკავშირებით შესაძლოა ყოფილიყო დაწყებამდე შესაძლო იმასაც გამოიწვია ესეთი პასუხი მივიღეთ იმინდა თავიდან იყო დაშურებული 23 მეტრი და 70 სანტიმეტრი რაც 24 რამდე რასაც სტანდარტებშიც არ შედება და არც იმაში და თვითონაც კარგად იცოდნენ რომ გადახედეთ ერთმანეთს ესეთი სახეები შეხედეთ რომ არანაირი იმედი უკვე მაგინდა დაკარგული გვაქვს და რას მიმართოთ ვეღარ ხვდებით და თუ არის რამე სამართალი და რაღაცაც თავარი დეპარტამენტი შეწუხდება და ჩამოვა და დაგვაფასებს და ხალხს ნახავს, ყველაფერი მასზე შევხვდებით ჩვენ მზად ვართ. ჩვენ შევეცადეთ საავტომობილო გზების დეპარტამენტთან მიმდინარე საკითხების გარკვევას. როგორც ბატონმა მიხეილ უჯმაჯურიძემ განაცხადა, შესაბამისი საექსპერტიზო დასკვნა სახლის დაზიანებებსა და გზის მშენებლობას შორის ურთიერთკავშირის თაობაზე არსებობს. თუმცა დასკვნაში მითითებულია, რომ დაზიანებები შესაძლოა იყოს გამოწვეული მშენებლობით და ის ჯერჯერობით არატარებს მტკიცებით ხასიათს. მოქალაქეების ხრიდან თუ არსები 2019 წელი იყო რომ თავიდან წამოვიდა უკმაყოფილება სამშენებლო სამუშაოების შედეგად წარმოადგინეს სამხარაულის დასკვნა აპელირებდნენ რომ სამხარაული დასკვნაში წერია რომ სამშენებლო სამუშაოების შედეგად არის სახლი დაზიანებული აღნიშნული არ შესაძლებლობა სინამდვილეს ვინაიდან გარკვევის წერია რომ შესაძლოა გამოწვეული იყოს შედი დეპარტამენტის ინტერესში არ შედის რომ რომელიმე მოქალაქე თავი იყო დაჩაგულა პირიქით თვითონ მოქალაქეების ხრიდან ვერ ხედავ თანამშრომლობის სურვილს დაზიანებული არასოდეს არ არის ნიშნულების განთავსება დაზიანებულ ადგილებზე, იმიტომ რომ ის კიდევ მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები, მოგვეცეს საშუალება მუდმივი მონიტორინგისა, რომ რეალურად განსაზღვროთ, რამ გამოიწვია შენობა ნაგებობის დაზიანება. თუ დადგება ის, რომ და გვექნება უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ საავტომობილო სამშენებლო სამუშაოების შედეგად არის გამოწვეული უძრავი ქონების დაზიანება, გზების დეპარტამენტი მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. რას გულისხმობს ეს? უნდა შეფასდეს დაზიანების ხარისხი. თუ დაზიანების ხარისხი არის ისეთი რომ ვერ ხდება მისი აღდგენა, ასეთ შემთხვევაში ხდება სრული განსახლება. ხო,
თუ ხდება ისე რომ ანუ დაზიანების ხარისხი არ არის არსებითი და შესაძლებელია კოსმეტიკური ხასიათით შემოიფარგლოს, ასე შემთხვევაში შესაბამისი კომპენსაცია გაიცემა, რომ პირველი მდგომარეობაში მან მიახლოებითი მდგომარეობაში მაინც იყოს უძრავი ქონება. რაც შეეხება მიწის განთავსებას კერძო საკუთრებაში, აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენთან განცხადება არ არის შემოსული, თუ კი მსგავს ფაქტს აქვს ადგილი დაუყოვნებლივ ჩემი თხოვნა იქნება მოქალაქემ წარმოადგინოს განცხადება გზების დეპარტამენტში და ყისიერი რეაგირება მოყვება. ბატონმა მიხეილმა ასევე გვამცნო, რომ სამუშაოების განმახორციელებელი კონტრაქტორი კომპანია ვალდებულია ინტენსიურად მორწყას ტერიტორია მტვრის ნარჩენების გასუფთავების მიზნით. როგორც საუბარში გაირკვა, ბოლო დღეებში დეპარტამენტის მხრიდან აღნიშნული თაობაზე მკაცრი მითითებებიც გაიცა კონტრაქტორის მიმართ. ამჟამად სამშენებლო სამუშაოები არ მიმდინარეობს და განახლებისთანავე დაგეგმილია გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის მიხედვით გათვალისწინებული შემომსუბუქებელი ღონისძიებების აქტიური მონიტორინგი. აი მუშაობები რომ დაიწყო, მაშინ ექსპერტი იყო, შეხედეს. სურათებიც არის გადაღებული, მაი მე არ მინახია. რო ვაჩვენებდი, მაგენი იღებდნენ. ო და აგერ ასე ბზარები მიდის. აჰ, გასკთა, ამის იქე დოუმატა, დემატა. ასე მიდის. აი თლად დაიშდა. ფუნდამენტი კაროჩი გასკთა. ასე მობზანდით ასე. აგერ აბზარები. ახალი ბზარი აგი. აი ბალკა მიკავებს კედლები იქეთაკეთ. აგეს უკვე ბზარი მიცა, მე მგონია რომ აი კედლები დაგვეცემა თავზე. აი არ იყო, აი ახალია. აგერ ნახეთ კიდო აგერ აგზე. ასე გასკთა ხო. ყველაფერი კაროჩე თად გასკა. ახალი შიკატურკა გავაკეთებია. აგერ ახალი შიკატურკა წახერ გა ბზარი. აა. მაგის ახლა ხო არ არის იგი და და ფანჯრები ზევით კიდო რა ხო, ყველა ასე რა ხო პლასმაზე ფანჯრებია და შიკატურკა რომ მივესით, გაქანე ფანჯრები უკვე ხანება. აგერ ეს ბზარები დემატა და სულ აგერ ამ ადგილზე ნახე მეიღונה აწია ზევით. აი ასე მიდის, იქეთას არის ბზარები. მოსახლეობა პროტესტის შეწყვეტას არ აპირებს. საკუთარი მოთხოვნების გაჟღერებას ისინი უფრო მასშტაბურ ფორმატშიც გეგმავენ. დრო გადის და ეს მათივე თქმით სახლების და შესაბამისად ფიზიკური უსაფრთხოების რისკებს ყოველდღიურად ზრდის. ჩვენი მოთხოვნა თუ არ დაკმაყოფილდება, გადავინაცვლებით თავრობის სასახლესთან და ეგ განვაგზავნოთ ჩვენ აქციებს. აუცილებლად უნდა მოგვაქციოს ვინმე მყურადღება. ასე არ შეიძლება, ძალიან გაუსაძლისი პირობებია ჩვენთან. მართლა არ შეიძლება მოვიდეს ერთი რომელიმე თავრობის ადამიანი, ვინც იქნება და ერთი მაგი თუ გაჩერდება ჩვენს ნაცვლად და თვითონ თუ იცხოვრებს ჩვენს ადგილას.